15 სექტემბრის მდგომარეობით კახეთში 111000 ტონა ყურძენია გადამუშავებული, მათ შორის 57000 ტონამდე რქაწითელი, 53000 ტონამდე კი საფერავი. ამ ეტაპისთვის მოსავალი უკვე 9300 მევენახე ფერმერმა დააბინავა, ინფორმაციას ღვინის ეროვნული სააგენტო აფცელებს. მათივე ცნობით გადამუშავებული საფერავის რაოდენობა ორჯერ აჭარბებს გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს. ამასთან ერთად მევენახე ფერმერების მიერ ყურძნის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობისა და მეღვინეობის დარგის სტაბილურ განვითარების მხარდაჭერის მიზნით სახელმწიფო სუბსიდიას მიიღებს ყველა ის კომპანია, რომელიც 1 კილოგრამ რქაწითელში მევენახეს არანაკლებ ერთლარს გადაუხდის, წერია გავრცელებულ ინფორმაციაში. ბაიაზღვინის დამფუძნებლის ბაია აბულაძის თქმით, კომპანიის პროდუქციით ყველაზე აქტიურად ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნები ინტერესდებიან, რაც მათ საექსპორტო ბაზრების განვითარებაში ეხმარებათ. დანია ერთ-ერთი ბოლო ქვეყანაა, რომელიც ჩვენ საექსპორტო ბაზარს შემოერთდა და მინდა აღნიშნა, რომ ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნების განსაკუთრებულად აქტიურობენ, აღნიშნავს ბაია აბულაძე. დანიასთან ერთად ბაიაზღვინი საექსპორტო ბაზრებს ჩინეთით შეუერთდა. კომპანიის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ სხვადასხვა სახეობის 600-მდე ბოთლი დანიაში 1200 ბოთლი კი ჩინეთში უკვე გაიგზავნა. სიახლეებზე საუბრისას ბაიაზღვინოს დამფუძნებელი ბელმა ასევე აღნიშნა, რომ წელს საწარმო გადაიარაღება მოხდება, რაც კომპანიას სტაბილურობისა და ხარისხის შენარჩუნებაში ეხმარება. ქართული ტექნოლოგიური კომპანია ტელაგრი სოფლის მეურნეობისა და ტექნოლოგიების გადაკვეთაზე ოპერირებს და ფერმერებს ჭკვიანი გადაწყვეტების დანერგვაში ეხმარება. ტელაგრი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მცხოვრებ ფერმერებს და აგრონომებს ერთმანეთს აპლიკაციის შაშუალებით აკავშირებს და ასე ცოდნისა და გამოცდილების გაზიარებას უწყობს ხელს. კომპანიის შექმნის შემდეგ გასული პერიოდი ტელაგრის თანადამფუძნებლებმა BMG-ს ტექნოლოგიურ გადაცემა TechInform-ში შეაჯამეს. ირაკლი ჩიქავა იმ რამდენიმე საინტერესო შემთხვევას იხსენებს, როცა კომპანიის მიერ ფერმისათვის მიწოდებულმა სერვისმა ფერმერის ცხოვრება კარდინალურად შეცვალა. ინტერნეტის გამოჩენასთან ერთად გაციფრულდა ყველაფერი, რისი გაციფრულებაც შეიძლება, მათ შორის HR ხელსაწყოები. ბოლო დროს ამ სფეროში ბევრმა ქართულმა კომპანიამ დაიწყო ოპერირება და ერთ-ერთი მათგანი ევორქია, რომელიც სამუშაოს მაძიებლებს თანამშრომლების მაძიებელ კომპანიებთან სმარტფონის აპლიკაციის მეშვეობით აკავშირებს. BMG-ს ტექნოლოგიურ გადაცემაში ევორქი სმარტფონმა პარტნიორმა აპლიკაციის ფუნქციონალზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ტინდერის მსგავსი მექანიკა და ადგილმდებარეობაზე დაფუძნებული ძებნა ის უპირატესობა, რაც ევორქის აპლიკაციას კონკურენტებისგან გამოარჩევს. ამერიკული საერთაშორისო სკოლა პროგრესში სწავლების გადასახადი 2024-25 სასწავლო წლისთვის დაახლოებით 15%-ით გაიზარდა. ამის შესახებ სკოლის დამფუძნებელმა და გენერალურმა დირექტორმა ნინა ჩიკვაშვილმა გადაცემა რედაქტორში ისაუბრა. მან განმარტა, რომ სწავლის გაძვირების მთავარი განმაპირობებელი ფაქტორი აკადემიური პერსონალის ხელფასების ზრდაა და აღნიშნა, რომ სკოლის წლიური ბიუჯეტის 83%-მდე ხარჯი სწორედ ადამიანურ კაპიტალზე მოდის. პროგრესის დამფუძნებელი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ სკოლა დიდი ძალისხმევის ხარჯზე ახერხებს და ქუთაისში უფრო დაბალ გადასახადს ინარჩუნებს. სკოლის თბილისის, ბათუმისა და ქუთაისის ფილიალებში სწავლის ღირებულება განსხვავებულია.